ამ ბანაკის დაბლოკირების მიზნით. იო, ალბათია უცხოდ რომ ამ ბანაკის დაბლოკირების მიზნით. სწორია ეს რა? ზეია ხარდება ალბათია. მაგრამ ასმალავენ მომხდარ. აბა ეს ხარდება რო იქნება რატომ მოგაკლოვა? ზეა ხარდება. ალბათი არის. რა რაკეთია? აი, აქვე რომელი რაიონის არის? ნაძალადევის. არა, ნაძალადევის რაიონის მილიციაზე. აქ ვიყავით ბატონო რომან თქვენს, როდესაც აქიდან პოლკოვნიკმა დარეკა მილიციაში და დადგინდა რომ არავითარი თავდასხმა მილიციაზე არ ყოფილა გენჯაში ხო? ადასტურებს არა ბატონო. ესე იგი მიდის ეთერში ყალბი ინფორმაცია. დეზინფორმაცია ფაქტიურად. ეხლა რას მოითხოვს დეპუტატთა კორპუსი რომელიც შერაცხული არიან მოღალატეებად ფუშისტებად და ასე შემდეგ. სხვათა შორის ამ დეპუტატთა კორპუსის ნაწილობრივი წილიც არის იმაში რომ მოხდა მოლაპარაკება, შეთანხმება დაიბეჭდა პრესაში და გვარდია გამოერიდა თბილისს, რათა მოხდილიყო ილუზია რომ გვარდიის აი ამ ნაწილს აქვს განზრახული მთავრობის ასახვის აღება და ხელისუფლების ძალადობის დამხობა. ძეულების დაყვანა. ამას რაც მოყვა დღეს დავინახეთ. ამიტომ დეპუტატთა კორპუსი ითხოვს მხოლოდ და მხოლოდ ღია სესიას. რადგან დახურული სესიის შემთხვევაში იქ შეიძლება გადაწყდეს ისეთი საკითხები და გადაწყდეს არა ობიექტურად, რომელმაც შეიძლება კიდევ უფრო კატასტროფული მნიშვნელობა იქონიოს. კერძოდ დღეს პრეზიდენტი დღევანდელ პრესაში და სხვათა შორის ახლა მე მთელი პასუხისგებლობით ვაცხადებ, რომ დღეს ისევ პრეზიდენტის გარშემო მყოფ დეპუტატთაგან აი აქ წარმოდგენილი არის სამი პიროვნება და მეც ამათ და მე მგონი ყველა ვინც იცნობს, იცნობს როგორც ერთ-ერთ ყველაზე პატიოსან ხალხს აი ამ დარჩენილ კორპუსში. მიუხედავად ამისა არსებობს გარკვეული ეჭვი სამწუხაროდ მაგდამის და აი რატომ დღეს აცხადებს პრესაში ბატონი ზუიად გამსახურდია საქართველოს რესპუბლიკაში, რომელმაც განაცხადა რომ ოპოზიცია დამარცხდა და დაიწყო მისი შეიარაღებული ფორმირებების გაყვანა თბილისიდან. მან მოუწოდა ეს გაირაზონ იმისათვის რომ მოხდეს ამ ფორმირების მშვიდობიანი განიარაღება. Ну როგორ ხდება დღეს ეს მშვიდობიანი ხედავთ, რათა არც ერთი ქართველი სიცოცხლე არ მოისპოს. უახლოეს დღეებში გამართება უზენაესი საბჭოს სესია, რომელიც საკადრის პასუხს გასცემს იმ დეპუტატების საქციელს, ვინც პუტჩს ამოუდგა მხარში. აი ეს სესია ინფორმაცია დეპუტატი ნათაძე ამჟამად ცდილობს თბილისის მოსახლეობის მობილიზებას. ამას რო გაყვირიან ვერაზე, ლაკესა და საბუთალოზე. ხოჭა გაიწეთ რა იგი, დამარაგეთ რა ტელევიზორი. ტელევიზორი დამარაგეთ რა, ისე ხარ ეს. არ ახვეთ პრო. დადანდა ჯაინიკი ხარაც. უკარასკრო ბევრი უკვე მაგრამ. ყავდა და ბორდა ისე. და ორი გუშამე ცერეჩურს თქოს. შავნაბადაზე დახოცეს 60 გვარდიერი. შეცვალა თითქოს ფელასი არავითარი თავდასხმა არ მოახდინა. არამედ იყო სროლა მეკორწინე შორის და სხვა. სრული პასუხის გებლობით ვაცხადებთ. თბილისში არ არის არც ერთი ჩეჩენი და ინგუში. თემქაზი არ არის საფრთხე არის. მოგიწოდებთ გააზრებთ. ის ისე პროლოგატორები და მათი დამკაშე. ანუ თამაშს ბანოთამას, ის როგორ გონდა რაუშოვისთან. დია სესია. ხოდი ფიქრი იქნება, ბატონო, იქნება დავაგდებოთ, იქნება დავაგდებოთ. დავაგდებოთ, დავაგდებოთ. უფრო მეტიც. ზღვი თბილისის ზღვის მხრიდან წამოვიდა ვერტფრენი, რომელიც შეერაღებული იყო ყუამფრქვევით და რომელმაც პრაქტიკულად ყუამფრქვევიდან ისროლა. ნუ დაუშინე დავაზუსტოთ რომ ბლოკადაში მონაწილეობდა ომონის არა ამას მიხედვით ერთი ვეტრონი არ იყო ვეტრონი აწამებდა უწყვეტ წეს უკატრავა უწყვეტ წეს კარგი გასაგებია ეს თუ რაღაც სხვა ინფორმაცია მეკთოთ და სხვა წყარო თუ არის იქნება შევამოწმოთ ამას ჩავწეროთ რომ შეიძლება იყო ბლოკადაში ბლოკადის მოწყობაში მონაწილეობდნენ ზუგდისისა და სამტრედის ბატალიონები ომონის მილიციის ქვეყნყოფილებები და ომონი ომონი, ომონის თანამშრომელი აქ არის, მე ვესაუბრე ომონის თანამშრომელს. შეიძლება თქვენც ესაუბროთ, საინტერესო. ხო. თქვენ რომ გაესაუბროთ, კარგი იქნება, ახალგაზრდა ვაჟია, როგორ წამოვიდა, როგორ მოვიდა? უკაცრავად რა? შემოუყვანოთ, ხო? ყოველგვარი, შეიძლება შემოვიდეს. ყოველგვარი ინსტრუქციაზე და ყოველგვარი ომონელი შემოიდეს ასახვის გარეშე ამოიყვანეს აქ. ამის შედეგად რაც მოხდა, 4 კაცი არის დაჭრილი ამ მხარეს, ამ გვარდიელების მხრივ. 2 მძიმე დაჭრილია, სავადგობოში დაიყვანეს, 2 აქ არის, 2 აქ არის დაჭრილი.
სასრაფოებს არ უშვებდნენ, წითელ ჯვარს არ უშვებდნენ, როდესაც ასე სიტუაცია შეიქმნა. აი ეს ინფორმაცია არის. ეგ შეიძლება. ყველა წავა უნებლად საქს. ესე იგი თქვენ ამას არ იზიარებთ თუ არ გჯერათ პრეზიდენტისა. უკაცრავად მე გეკითხება. აი ბატონ ბათენო მოგახსენებს თქვენ რომ თქვენ განკვეული ზალის ხმევაც დაგვიდა. რა გასახოთ ხოლმე? არა მე გეკითხვით თქვენ რა თქვენ მე გეკითხვით. რომ არა ეს პირველი არ გჯერა. იმიტომ რომ მე ჩამოგეთქვით ხა პრეზიდენტი 30 დიდხვეს. რომ გჯეროდეს დაშენ ბატონ ფენგის რომ გჯეროდეს რომ გჯეროდეს ასე. რომ გჯეროდეს ეს სიტუაცია არ იყო. რა გქონდა წერე რა თქვენ მოხეთ თორე იყო. როგორ მისხრეთ თქვენ თვალებს. მე თქვენზე ვარ ძალიან დაბრაზებული. რამდენ თქვენ ამოხედით? იმ დღე შეგიტრიებს და იმ დღე სენსაციამდე გასავალი და ამიტომ რო ჩვენ შორის ჩადე პრეზიდენტ შორის სესია ხომ მოითხოვე? რა? სესია იქნება მალე და ყველა სესია არის ბატონო დეპუტატი პუჩიტი დეპუტატების ინსტიტუტი უზენაესი საპროცესე რომელიც საკადრის პასუხს გაცემს იმ დეპუტატების საქმეს ვინც პუჩს ამოგზამხავს. თქვენ ის რუშორის რამდენიმე ფრაქცია ხო არასდროს გაცემს? არის თქვენი ფრაქცია, შეიძლება არის ფრაქცია, არის პარლამენტის ფრაქცია. პარლამენტში გადავიდეს ეს საუბარი. გადავიდეს. შეიძლება პარლამენტი სალამე ცოცხალია და ეს გვარდელი ერთ-ერთი გვარდელი იქნება მაგას სისამოვნებ თენგის შენ რომ ეს მითხარი მე გითხარი პასუხად რომ აი ეს შენახად გოდიხარ და იგი პასუხებობას შენ იმაზე შენ გატყუებს ეგა და შენ გეტყვის ზურგში ნახოს მე კი არა მე კაცობაში გაზრდილე შენ არა კაცობას ამჟღავნე ვიდრე მოდიხარ და იგივე იმაზე გატყუებს და მოდიხარ და მე მერები დაგავა დაწესი ესა და მაწყვებს მე არ გეფერებ მე გითხარი რომ ამ ორთაბრძოლას მოყვება სისხლი მე. ოდა თვითონ უნდა ძრავო. ოდა მოყვება და სისხლი შენ გინდა და იმასაც. არ მინდა. გინდა შენ. როგორ არ თქვენ უნდა დაეცხათ როეთი. მე გითხებით ოფიციალურად. აი დღესვე კიტოვანმა დაშალა გვარდია ჩააბარა. ხვალ გამოხდება საქართველოს თქვენი ასო. არ წერს კაც ხელს არ შეაკეთებს. ეხლა მე მარტივად დაპარა. რაღაც თურქმო. ეგობა ოპერატორი. აკეთ მომიშვირეს. აკეთ მომიშვირეს. თუ გვარდიამ, ბატონ თენგიზ კიდოვანის გვარდიამ, მე ვარ ვალტერ სურღაია, ყოფილი პოლიტბატიმარი, 15 წლის ასაკში მქონდა საქართველოს დამოუკიდებლობის ორგანიზაცია. დამოუკიდებლობისთვის მოხდა. მე მაშინ საზოგადოებრივ გამსახურდიას არ ფიქრობდი არაფერ. ხოდა ერთხელ თუ გვარდიის ნაწილი არ არის დაკრის. აი კიდე შეიძლება რას მიყვებს და დაგიწერეთ. არა. დამამთავრებიათ პროგრამას. დამთავრებიათ. ბატონ თენგიზ სიგუას პასუხობ მე. აი კამერის წინ. რომ თუ გვარდია იარაღს დაკრის და მაინც აი ეს გვარდიის წევრები ვინც იარაღი დაყარა, თუ ესენი დაიჭირეს, თუ ესენი მე ვალტერ შუღაია, ინტელიგენცია. დეპუტატები ინტელიგენცია. მე ბიცნიერი, ხუში დინებს ვიდაპატიმრეს, იცი? მომისმინე. ოლიმპიური ჩემპიონი თამაზი ნაიშვილი. და მამთავრებია. საერთაშორისო ფედერაციის თავმჯდომარის მოადგილე. დილის მასალზე დაადგენს საერთაშორისო. მამთავრებიათ მე. ესე იგი, თუ პრეზიდენტის სიტყვა გამყუნდა და ეს ხალხი მაინც დაიჭირეს, მე ვალტერ შურღაია პირობას ვდებ თქვენს წინაშე რომ იმავე წუთს მოვიკლავ თავს. მე არ ვიცი ეს იქნება პროტესტის ველოფა. თავი დაიწვა გიაბესაზე რა მოხდა? იგი აქედან გამომდინარე მომისმინეთ. მე მჯერა რომ არავის არ შეხედიან. დაიგეთ რა დაუჯერა? უ ეს პროფალი სიტუაცია. რა გაძლევს საფუძველს გეჯეროს გეკითხებ. რა გაძლევს? აი რა განცხადება. ბატონო ვალტერ. ხელმა სოფლიო მიწილდა. ბატონო ვალტერ. ლოგიკიდან გამომდინარე რომელი ლოგიკაზე ვა ვისა ლოგიკიდან გამომდინარე ზუიად განხარდა როგორ პოლიტიკო არათქოს არათქოს ბატონო როგორ პოლიტიკო არათქოს დაწერა გამოატარებინა დაწყობს გამოდიეს მე გეთქვი საქართველოსში მეფობა და ქართველი ერის დამონება აი ესა მისი ბატონო ვარდა მომიჩვიდე ჩემი აზრი არ არის ეს არის ბრძანება რომელიც პასუხისგებლობას ხდის პასუხისგებლობას ხდის ყველა ან ეგრეთ წოდებულ ხუთში მონაწილეს უპირველეს ყოვლისა ეხება ჩანკურიას და ხაინდრავას. უ ეს მართლა
ესე იგი, შესრულდება ეს ბრძანება. რატომ არ უშვებს პირველ რიგში? აი მაშინ დავიჭერ. არის პირობა. რა მუშინ დილის შემდეგ ასეთ გვარდიას მარჩასვია ბიჭი და გაიგეს მოქალაქეებს და მოგონდა ისე რომ თამაზ გამყელზე საუბედურად არ არის საქმის კურსი. ინფორმაცია არ აქვს დეპუტატ გამყელზეს მეგეუნები ცნობა და როცა მოისმეს იმ ინფორმაციას. რადგან რომელსაც ჩვენ მოისმეს იმ ინფორმაციას. ის ის ვერ ეკონომიკაში გადაღუპა თქვენ პრეზიდენტს და მას ხოინდა რა ის იმაში რატომ არ გინდა რა ის. რატომ არ გინდა? კონსესიაზე უნდა გამოყვიდეთ. როდის? როდესაც იქნება? როდის? მე ვიცხი არ ვიცი ჯერ იმ კვირაში. ხო, ჩემი ხედარი იქნება, აქ ეს ხედა მოელაპარაკო. რა უნდა მუშოთ ლაპარაკობთ? ახლა ცოტა ქუა გაანძლიეთ, ცოტა თვალები გაახილეთ. ვისა მონებით? კაც რომელს დაღუპა ერი? ბატონო, სამარი იქნება. ჩვენ ხალხი უმაღლესი საბჭოს პრეზიდენტი, დადი ხარჯში რა. დადი ხარჯში გაგიცხებ, ხარჯი. ის ხალი იქ არის მბრძანებლობს ხო არა ერთ კითხვაზე გამისწრაფს ის ხალი იქ არ დადის გინახიათ ამ დღეებში რომელ ხალხს მე უგრძელა დაპარაკებდა რა რატო ისინით რა გონიათ რომ დამომიჭირეთ კაცო ეს რა სიტყვაა სიტიში არა გა როგორ ლაპარაკო ხალი რესპუბლიკის გენერალური პროკურორი ამბობს რომ ბრძანებებს იძლევა ის ხალ ბატონი მიბარებსო და ბრძანებებს იძლევა შიდაგან საქმეთა მიმისა გენერალურმა პროკურორმა ალალასა ის აგებს მასო თქვენ არ აგებს ხალხს ნუ არჩინებს როგორ ის ხალხი საერთოდ არ მინახეო პრეზიდენტი ის არის დღეს გამკარგულებელი და ი ოჯახის წევრები მე თქვენ გეკითხებით პრეზიდენტის მეუღლეობა თანამდებობა არ არის თანამდებობა რა უნდა პრეზიდენტს რა გზანებს ამ დღეებში მე არ მინახავ ამ დღე რომელ დღეში გუშინ და გუშინ გუშინ და ვიდეო ბუნკერშია ჩავდა როდის ნახეთ ბოლოს ხო ნახა რომ აი ამას რომ კაცი იყვის კაცი რომელიც პრეზიდენტი იქნება აბა როგორ შეიძლება ნო დაღუპა საქართველოს და ტირანია შექმნით მე რა შეიძლება რომელი ბოლშევიკი იბრძოდა სკამისთვის ისე თქვენ რო იბრძოდეთ ბატონი თამაზე ერთი თუ ერთი ბატონ თამაზე ამ კარგი გამობა თვითონ ამა გიხსნა თქვენ რა საქართველოს და საქართველოს ბატონი დეგი ბატონი თამაზე გადა ახოლე იმაში და ხუთი რო არ ჩამოვიდეთ ჩამოვიდა ხუთი შეასრულა ხოლმე ჩეს რო მეუნდა ხუთი ჩამოვიდა თვითში პოლისროგა ჩამოვიდა მე რა საუბარი იყო ხუთი ულტიმატუმი ხოლო და ხოლო იმდრომ სისტმის ვარს ტელევიზიის შენობის წინ აგვეჩილებია და ინფორმაციაზე არ დაგვიგულებო ჩამოვიდა გამოეცალა რა რაღაც გინდა სისტმი გინდა დალიოთ ამ ბიჭები ჩვენს ვერდალი დამოდი ხარ დაყარე იარაღი რომ მე 500 კაცი თელი ინტელიგენცია მოსწორდა 27 წელი მოდა